თბილისიინფო ისლამური სახელმწიფოს მებრძოლებთან სექს ჯიჰადისტვის დღესდღეობით სხვადასხვა ქვეყნებიდან ძალიან ბევრი გოგო მიდის. მათ გონიათ, რომ ამგვარი სექს მოხალისეობა მათ 6-4-ის კარს გაუღებს. მათი აზრით, ქალები და გოგონები შეძლებენ განიწმდნენ თუ კი მებრძოლებს ასიამოვნებენ, ხოლო ისინი, ვინც ამაზე უარს იტყვიან, ალაჰის ნებას დაარღვევენ და შარიათის კანონის სრული სიმკაცრით დაისჯებიან. Am hrivart საქართველოს იყო გამონაკლისი. 10 მაისს საქართველოსთან ისლამური სახელმწიფოს რიგების შესავსებად 2 ქალი გაემგზავრა. მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე პატარა, რომელიც გერმანიიდან სირიაში წავიდა, 13 წლის იყო. გერმანიიდან სირიაში სულ 4 არასრულწლოვანია წასული. ცნება სექს ჯიჰადი მაშინ გაჩნდა, როდესაც 2013 წელს ექსტრემისტების ლიდერებმა სუნით გოგონებს მოუწოდეს ჩამოსულიყვნენ სირიაში, რათა ინტიმური მომსახურების მეშვეობით გაემხნევებინათ მეამბოხეები. გოგონები სექს ჯიჰადის სახელით კავშირს ამყარებენ 20 და 100 ისლამისტთან. ორსულდებიან და შემდეგ სამშობლოში ბრუნდებიან. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით, სექს ჯიჰადში მონაწილეობის მიღებაზე უარის გამო 150 ქალი მხეცურად მოკლეს. ისლამისტებთან დროებითი ქორწინების დასრულების შემდეგ ქალს უფლება აქვს ხელახლა გათხოვდეს 4 თვის შემდეგ. ბავშვი, რომელიც დროებით ქორწინებაში იბადება, ისეთივე სრულუფლებიანი შულია, როგორც მუდმივ ქორწინებაში დაბადებული ბავშვი, თუმცა სირიდან დაბრუნებულ ქალებს ბავშვების გაზრდა მარტო უწევთ.